მოგე საუბრები ხალხობრივი და ბავშვებო. დიდი მადლობა მოგზაურებისათვის. ჩვენი მიზანი თავად დროებით გვამი მაგის არის ის, რომ ასთა სხვადასხვა ობიდან გამოიტანოთ ერთი საერთო გუნდური აზრი. თუ რა მოვიდა ცვლილებები, რა ცვლილებები მინდა, რა მოვიდა ზესტა, ასე შემდეგ. იქნება ფარმაცევტიკური გაჩნდა მართვის ინსტიტუტის გამოსწორება შესაძლებელია. ფაქტია, ამ კანონით მეორე ხედავ ამის გამოსწორების ვარანტის შესაძლებლობას, გარდა ისა, რომ დირექტორი წარადგენს სამხედრო ხელმძღვანელი წარადგენს მართვას, სხვა მოთხოვნები პრაქტიკულად მის მიმართ არ არის. ანუ ის დაახლოებით იგივეა და წინა კანონში. რაც უნდა ვილაპარაკოთ, ესეა, ისეა, მოხსოს, არ მოხსოს, რეალურად თქვენ ვერ დაასახელებთ სოფლიოში, ვერცერთ კაქტიას, რომელსაც არ უდგას სათავეში სამხედრო ხელმძღვანელი. თქვენ ვერ დაასახელებთ ვერცერთ პერიოდს ნებისმიერ დიაგნოზად, რომელსაც არ უდგას სათავეში სამხედრო ხელმძღვანელი. ბადონებო, ხშირად ასეა, მაგრამ ყოველთვის არა, და თუ ვინმე გეტყვით, რომ ყოველთვისო ის ცრუოს და მაგალითად მოგიყვანთ ესპანელი მუდელი როცა დადგა მიხეილ თუმანიშვილმა არ იყო სამხატვრო ხელმძღვანელი, ანტიგონე როცა დადგა არ იყო სამხატვრო ხელმძღვანელი, ჭინჭრაკა როცა დადგა არ იყო სამხატვრო ხელმძღვანელი და ორი შედევრი რიჩარდ მესამე და კავკასიური სარწმისთვის როს არ მოვა სამხატვრო ხელმძღვანელი. ერთი დამოუკავებელი და რიჩარდ მესამისა და კავკასიური სარწმისთვის როს ამ სპექტაკლების დამთვლელი რეჟისორები არ იყვნენ თვითონ სამხატვრო ხელმძღვანელები. რაც შეეხება თეატრს ყოფადო, არ ყავდა, ჩაიხედეთ, როგორ მაშინ თეატრს ესეთი სიმართლე გიქვია. არ ყავდა, იყო კოლეგია, რომელსაც სათავეში ედგა დოდო ალექსიძე. არ უნდა იყოს მართველი, ფილმის დანიშნული სამხატვრო ხელმძღვანელი. უნდა ქონდეს იმის უფლება, რომ მოიყვანოს ადამიანი დირექტორი მენეჯერის ფუნქციით დახურული, რომელიც მასთან ერთად ითანამშრომლობს ამ პროცესს. ხარისთვის ხშირად არც არ საპატიო ხელმძღვანელს, მას მოკავდეს ისეთი ბინიჯის დირექტორი, გვერდზე მდგომი ადამიანი, რომელიც შეავსებს და ამ პროცესს ხელს არ შეუწყობს. გააზრიერებს და მნიშვნელოვანს გახდეს ეს თანამშრომლობა მათ შორის აუცილებელი. ანჩერმერი კანონების შრომის კოდექსი ქვეყნად უშუალოდ და არის ერთ-ერთი თეატრში ბევრი კანონების ასეთი შეგვარდა არის ეს თავისუფლების კონძული კანონები პოეზი არის წერება კანონების პირდაპირ. ახალი შემოთავაზებით ჩემს აზრით უფრო იზღუდება სამხატვრო ხელმძღვანელის ფუნქცია მოვალეობები და უფრო იზღუდება იმ ხრივ, რომ ის უნდა იყოს ორიენტირებული როგორც შემოქმედებაზე, ასევე უნდა იყოს ორიენტირებული მართვაზე მთლიანად, მთელი ამ სტრუქტურის და ჩემს აზრით ძალიან ასე ვთქვათ, უმცირებთ მას შესაძლებლობას, რომ ის მთლიანად იყოს დაკავებული შემოქმედებით. უბრალოდ ჩვენ გვავიწყდება ერთი ელემენტარული იურიდიული ფორმა, რაც აღნიშნავს იმას, რომ თეატრები დღესდღეობით არის სიპი. ამ შემთხვევაში უნდა იყოს ადამიანი პასუხისმგებელი, რომელსაც გადაეცემა და იქნება პასუხისმგებელი არამხოლოდ ეს მთელ იმ ორგანიზაციაზე თავისი ქონებით, თავის ქონების მართვით, თავის შემოსავლით, გასავლით და ასე შემდეგ. აქ უნდა აქ აუცილებელი არის დაუშვათ ის უფლებები, რომელიც მენეჯერს უნდა გააჩნდეს და იყოს პასუხისმგებელი დამფუძნებელი. შეთქვა მართველი არ არსებობს ეხლა შეკრა. ეს არის თქვენი რაღაც მასერებს. დამარხულ თეატრს, ქართულ თეატრს დამარხვას მასერებს. ჩვენ აპარტიებ ისაც არ გეხება და ისევა რაღაცა ის ახინა და ზოგიერთი ჩემი ახალგაზრდა კოლეგები რომ ისე ლაპარაკობენ, როგორც სტუმრობენ თითქოს ყველი მეორე როგორც სტუმრობა. ეს საუკუნეში ერთხელდება. თუ ისი ისე მომიცე, როგორც ეგაძრება ის. პოლიტიკური მინისტრი გაარდეს რაც დაცო. დააგდეს! ასე ახდება. დავფიქრდით, მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ყველა ზმირობა